Sada ga mojte. Sada ga mojte, da bi se bilo. Odnovu, kam ga mojte? You sorry? Tam smo odiče mu bilo potpuno. Odi, mikrofon. Io, dajte. More or less the same topics I've been discussing throughout the whole day. But I was also very keen to hear clearly the position of the Georgian opposition. We have established a dialogue of this pro-European party when they were in the power. We had a good dialogue then, and we continue now in the good dialogue, recognizing important stakeholders in the process. So it's only obvious and logical that I was very keen to listen to their assessment, and we have talked a bit about the domestic situation, about the situation in Ukraine, what the Russians are doing, the impact on Georgia. But the most important issues we have focused on is how to strengthen the cooperation in Georgia. How to make sure that the time between now and signing the association agreement is to strengthen the resolve of Georgia and the European Union, not only to sign the association agreement, but also implement on it as soon as possible to the benefit of the Georgian people. Thank you very much. Now I see it. Am ძალიან საგანგაშო სიტუაციაში, როველი შექმნა რუსეთის მხრიდან უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულმა აგრესიამ. Როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობები იყოს ძლიერი, როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის მხრიდან გამოხატული იყოს კაპიო და ძლიერი მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, და როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს კონსოლიდირებული სახელმწიფო, სადაც ხელისუფლება ძირითად რესურს ხარჯავს არა ოპოზიციის წინააღმდეგ ბრძოლაზე, არამედ ხელისუფლება და ოპოზიცია ერთად იბრძვის იმისთვის, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ევროპული გზა და ქონდეს ევროპული მომავალი. Amito დღეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ვიზიტი და ეს შეხვედრა და ძირითადი თემა ბუნებრივია იყო ის, რა უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად მომავალი თვეების მანძილზე, რომ საქართველოს ევროპულ მომავალს არ შეექმნას საფრთხე, ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია გაგრძელდეს და რას გააკეთებს ამისთვის მომავალი თვეების განმავლობაში ბრიუსელი და ევროკომისია. Ძალიან კარგი გულახდილი დისკუსია იყო, ბატონო, თუმცა დიდი ხნის მეგობარია ჩვენი ქვეყნისაც და ჩვენიც როგორც პოლიტიკური გუნდის და იმედი მაქვს, რომ ასეთი გულახდილი და კარგი დისკუსიებით ნამდვილად ჩვენ შევძლებთ, რომ გავაგრძელოთ ჩვენი ევროპული ინტეგრაცია, წინაღუდგეთ იმ საფრთხეებს, რომელიც მოდის ჩვენი აგრესიული მეზობლისგან და ვაქციოთ საქართველო მართლაც ევროპულ განვითარებულ ნორმალურ დემოკრატიას, სადაც არის კონსოლიდირებული საზოგადოება და სადაც არის რომელიც არის ევროპის ნაწილი. Первое решение, что визиты, там сильная экранация, что с регионами, там сильная экранация, Украина, что там еще было, не так, где вот там нет этого симас, там Еврокавшири, а есть реальные партнеры, Сакартолусы, а потом, их мы уже Сакартолу мы нам не думаем, мы сатусуем, как это реальные партнеры, а мы сатусуем, да, как мы шида политикуры, განწყობილებები და შიდა პოლიტიკური ვითარება უნდა იყოს შესაბამისი. გარდა იმ სხვა მოთხოვნების, რაც არის კანონში, ევროკავშირის ეს თემები განხილეთ და ნახულები ვარ საუბარი საქართველოს და პოლიტიკურ პროგრამაზე ხარჯების გამოძიების და დევნის და ეს არის